ლოვანთა არხი წარმოგიდგენთ. გამარჯობათ. მივესალმები ლოვანთა არხის მაყურებლებს. დღევანდელ გადაცემაში წარმოგიდგენთ საინტერესო მხატვარს ქეთა მერკვილაძეს და ვიდეო სიუჟეტს მისი პერსონალური გამოფენიდან. როგორც ბევრმა ალბათ იცით, ვინც თვალს ადევნებს ლოვანთა არხს უკვე საქართველოს მიმყოფები და სამაულოდ გვერდებით ბევრ საინტერესო ვიდეო სიუჟეტებს. მადლობთ. ძალიან სასიამოვნო არის მე დღეს გაგიცანი თქვენ პირადად თქვენ შემოქმედებას რამოდენიმე ხანია ვიცნობ და სპეციფიური ხელოვნება გაქვთ თემატიკური რატომ მაინდა-მაინც ინდიელები აი თუ შეგეძლიათ აი ეს რომ ვითხრათ კი ბატონო ინდიელებზე ბავშვობიდან გვიჟდებოდი ალბათ ყველას გვახსოვს ფენიმორ კუპერის უკანასკნელი მოჰიკანი ასევე ნადიჯ ლეტელი და კიდე არაერთი ჯაშუში რაც ყველაფერი ინდიელებზე არის და ბავშვობიდან მიყვარდა თვითონ მე ორი ძამი კომყავს და ყოველთვის თამაშობდი ინდიელებს და კავბოებს. მე ყოველთვის ინდიელი ვიყავი და შეიძლება არ დამიჯეროთ, მაგრამ ну ცოტა ისე ჟღერს ბავშვურად, მაგრამ გონია რომ წინა ცხოვრებაში ნამდვილად ვიყავი რომელიღაცა ტომის წარმომადგენელი. კერძოდ ფიქრობ, რომ ლაკოტას ტომის. საინტერესო არის. ძალიან საინტერესო არის. რამდენი ხანია რაც ხატავთ აი ეს აქტიურად თქვათ პროფესიულ დონეზე? Ну, იცი რა, თან პროფესიულ დონეზე არ ხატავ, მაგრამ ნელ-ნელა ვითარდება. ალბათ ნახავ ჩემი ევოლუციის პერიოდს, ხო? ანუ დავიწყე საიდან, პასტელიდან, გადავედი, ну, გუაში, აკრილი, მე რა თქმა უნდა, ზეთი, უფრო სერიოზული ისინი, ტემპერა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ, ну, 7-8 წელი. მაგრამ განსაკუთრებით, ну, რაც გავთქვა, 5 წელი, 5 წლიდან. Угу, 5 წელი რაც ინტენსიურად და ოღონდ ეს იმას არნიშნოს, რომ მე გავჩერდები პირიქით, უფრო მეტად განვითარდები და უფრო ბესთა ხატავ. ა თემას შეცვლით ხატრობის თემატიკას თუ თემაში დარჩებით ეს ინდიელებს? გონი ინდიელებს ვერ შეელებით. არა, ინდიელებს ვერ შეელე, მაგრამ ინდიელებს მე ძირითადად ხატავ იმისთვის, რომ მე ხო წერს აბავშო მოთხრობებსაც და ბავშვებისთვის უბრალოდ თემატურად საინტერესო არის ინდიელების ცხოვრება. ამიტომ აქ რასაც ხედავთ წარმოდგენილ ნახატებს ძირითადად არის ჩემი ნახატის ილუსტრაციები და ასევე ჩემი მომავალი წიგნის, ისიც არის მუნას გაგრძელება, მუნა 2. ძალიან კარგი. დიდი მადლობა, რომ გვახარებთ თქვენი შემოქმედებით. მადლობთ. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და დიდი მადლობა თქვენ შესანიშნავ არხს, რომელიც საშუალებას გვაძლევს ხატრებს წარმოჩდეთ, გაგვიცნონ და შეგვიყვარონ. მადლობთ. მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. შესანიშნავ არბაში ბოლიგი სპენერი გამოფენა გაიმართა. ჩვენი გამოფენის პრობლემები ამბობთ ამის მომენტ რომ ძალიან გასხვავებული გეგმებისა და სიტუაცია სხვა შანობრივად საინტერესო მიმართულების კონე თვითონ ასავ ანუ რაიმული ხელოვნების წარმომადგენელთა გვაქვს საკითხი.